ჩემს უკან არის ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტი. იცით რომ ევროკავშირში გაწევრიანებასთან ერთად ჩვენ შეგვიძლია მოვიტანოთ 14 მილიარდი ევრო. ამ 14 მილიარდი ევროდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის საქართველოს ლოჯისტიკური ინფრასტრუქტურის განვითარება. აქ გვაქვს გამოტანილი მაგალითად ქუთაისის სატვირთო ტერმინალის განვითარების პროექტი, რომელიც აქამდე უნდა გაკეთებულიყო, მაგრამ სამწუხაროდ ქართულმა უცნებამ ესეც გააჩერა, ისე როგორც ბევრი რამ გაუჩერებია. ჩვენ ვამბობთ, რომ ამ 14 მილიარდიდან კონკრეტულ თანხას მოვახმართ, რომ ქუთაისის აეროპორტის სამგზავრო ტერმინალის პარალელურად განვითარდეს სატვირთო ტერმინალი, რომელიც შექმნის ათასობით თუ არა ათობით ათას სამუშაო ადგილს. ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი ლოჯისტიკური კვანძი, სატვირთო ტერმინალი, რომელიც დააკავშირებს ევროპას და აზიას ერთმანეთთან, რომელიც შექმნის უამრავ სამუშაო ადგილს, ასევე მაღალანაზღაურებად სამუშაო ადგილს, რომელიც განავითარებს მთელ რეგიონს და ფაქტობრივად უმუშევრობის პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდება მთლიანად აი იმერეთში და მთლიანად ასე ვთქვათ დასავლეთ საქართველოში. ასე რომ ეს არის განსხვავება ჩვენსა და ქართულ ოცნებას შორის. ჩვენ მოგვაქვს 14 მილიარდი საქართველოსთვის, ისინი ბლოკავენ 14 მილიარდს, რომლითაც სამწუხაროდ ჩვენ ასე ვთქვათ სიღარიბისკენ და იზოლაციისკენ მივყავართ. ასე რომ 26 ოქტომბერს არჩევანი არის მარტივი. კეთილდღეობა ევროპაში 14 მილიარდთან ერთად თუ სიღატაკე იზოლაციაში, რომელსაც გვთავაზობს ქართული ოცნება. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის მშენებლობა 2 წელი გრძელდებოდა, 2011-დან 2012 წლის ბოლომდე. მაშინ როცა ხელისუფლებაში იყო მიხეილ სააკაშვილი, ნაციონალური მოძრაობა და ჩვენ შეგვიძლია შევადაროთ ტემპი, როცა 12 წლის განმავლობაში ივანიშვილის ხელისუფლებამ სატვირთო საავიაციო ტერმინალი ვერ ააშენა ქუთაისის აეროპორტში. 2015 წელს უნდა დასრულებულიყო მისი მშენებლობა. 2019-ში უკვე უნდა აშენებულიყო აგროზონა ქუთაისში, რასაც მოყვებოდა ლოგისტიკური ცენტრის მშენებლობა და ქუთაისი უნდა ყოფილიყო აგრო, ლოგისტიკური და ინდუსტრიული ცენტრი მთელს რეგიონში. თუმცა ჩვენ პერსპექტივა ჯერ კიდევ გვაქვს 14 მილიარდი ლარი, რომელიც უნდა ავითვისოთ მას შემდეგ, რაც ხელისუფლებიდან გაუშვებთ ივანიშვილის მაფიოზურ ბანდას და ერთ-ერთი პრიორიტეტული პროექტი იქნება ქუთაისის ლოგისტიკურ და სატრანსპორტო ჰაბად გადაქცევა, რაც განავითარებს სოფლის მეურნეობას, მისცემს პერსპექტივას სოფლის მეურნეობის პროდუქტებს გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე, ქუთაისი გახდეს მიმზიდველი ინვესტიციებისთვის, ადგილობრივი წარმოების განვითარებისთვის და ლოგისტიკური ცენტრის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა მოგვცემს იმის შესაძლებლობას, რომ ჩვენ ვინტეგრირდეთ მსოფლიო გლობალურ ეკონომიკაში, ქართული პროდუქტი იყიდებოდეს მთელ მსოფლიოში და ქუთაისში, როგორც მთელს იმერეთში, ასევე მთელ საქართველოში დასაქმება აღარ იყოს პრობლემა. ღირსეული სამუშაო ადგილები, ღირსეული დასაქმება იქნება თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის. ეს ნაციონალურ მოძრაობას გაუკეთებია და კიდევ ერთხელ ერთიანობით, ევროკავშირში გაწევრიანებით, ჩვენ ამას კიდევ ერთხელ გავაკეთებთ. სხვათაშორის 2012 წელს, როცა ეს ქუთაისის აეროპორტი იხსნებოდა, ქართული ოცნების დღევანდელი მეშვეურები ამბობდნენ, რომ რა უნდა აქ აეროპორტსო. ეს იყო მათი გაცხადება, რა უნდა ქუთაისში აეროპორტსო, რა. და დღეს ქუთაისის აეროპორტი არის ყველაზე სწრაფად მზარდი აეროპორტი ევროპაში, სადაც ყველაზე მეტად სწრაფად იზრდება მგზავრთა ნაკადი. მაგრამ აი ეს რა უნდა ქუთაისში აეროპორტს გარდაისახა იმაში, რომ რა უნდა ახლა ქუთაისში სატვირთო ტერმინალს, ხო? და არაკეთებენ ამ ყველაფერს. ამიტომ ჩვენსა და მათ შორის განსხვავება ეგ არის, ხო? ჩვენ გვინდა აღშენებლობა, მათ უნდათ ის უბედური, ასე ვთქვათ, მდგომარეობა, როცა თვითონ ბედნიერები არიან, მდიდრები არიან, ხალხი უკიდურესად ღარიბია. ჩვენს ხელწერას შორის განსხვავება ეს არის. ჩვენ ვაშენებთ, ისინი ანგრევენ. ჩვენ წინ მიყავს ქვეყანა, მათ უკან მიყავს ქვეყანა. ჩვენ ევროკავშირისკენ მივდივართ, ისინი იზოლაციისკენ. ასე რომ არჩევანი მარტივია 26 ოქტომბერს.